მათი დებილი ერთად რომ გეჯინა კამერაში იგენვე მე ფიქრობდნენ ზაფხულზე ამის გაკეთება და ფულის შოვნა აქიდან. პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარემ გოგი წულაიამ დღეს თეთრ ხიდთან აქცია გამართა. გოგი წულაიას თქმით, იმ ფონზე, როდესაც ბავშვები შიმშილისგან იღუპებიან, ქუთაისის მერია კი აშენებულ ხიდზე ქვების დამონტაჟებისთვის 9.5 მილიონ ლარს ხარჯავს. ამ ფაქტთან დაკავშირებით დანაშაულის ნიშნებს ხედავს. წულაია ასევე ტურისტულ სეზონზე ხიდის დაკეტვის ფაქტს აპროტესტებს. ამ ტურისტული სეზონის გაგანია სეზონის დროს დაიწყო ჩაკეტო ტურისტული ადგილი და დაიწყო მშენებლობა და რაღაც სიშუნელეებს კეთებ, არის დანაშაული რა, ყველა სასტუმროს, ყველა კაფეს წინაშე ესო ჩიხად გადააცენ, ჩიხად რო გადააცენ დანაშაული, როგორ შეიძლება ეს? როცა იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი ქონდა ანგელოზივი დამიდები და აშენებულ ხიძზე რას აკეთებ? თამლა 20000-ს ნახევარ უნდა ჯიბეში და მეუნები კი იშოვე, მაგრამ იშოვე საქმე გააკეთე და ისე იშოვე რა. ხიდის გადაკეტვის ფაქტს აპროტესტებს ასევე საზოგადოების ნაწილი და ამბობენ, რომ მათ შემოვლითი გზებით უწევთ სარგებლობა, რაც მათთვის სირთულეს წარმოადგენს. ან შემიძლია ვერ დავბრუნდი უკან. შემოვლითი გზა ახლა შორეულა შემოვარო, ბატონო, უნდა გავიდე ახლა ეგეც 9 კილომეტრზე, მერე 2 კილომეტრი უნდა შემოვარო. ქება სასალფეხოზე გახსნა, განაგას. რაი, რა ხდება ეს? ქუთაისის მერიაში გოგი წულაიას საპასუხოდ კომენტარი არ გააკეთეს და აცხადებენ, რომ აღნიშნულ საკითხზე არაერთხელ გაკეთდა განცხადება. შეგახსენებთ, რომ თეთრი ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები 29 მაისს დაიწყო და 22 აგვისტოს დასრულდება.